კარგი ამბავი უნდა მოგიყვეთ რამდენიმე დღის წინ დუბაიში Miss Model of the World 2022-ის კონკურსი ქართველმა მოდელმა მარიამ მანაგაძემ მოიგო ის 90 ქვეყნის წარმომადგენლებს შორის გავიდა პირველ ადგილზე და ახლა მარიამი შემოგვიერთდება და თავად მოგვიყვება ყველაფერს მარიამ დილამშვიდობისა გთხოვთ გობზანდით დილამშვიდობის საინტერესო კონკურსი ჩატარდა ერთი მითხარი ცხელოდა ხო დუბაიში ძალიან ცხელოდა შობას შევხვდი აუზზე ჩვენ კიდე აგვიყინებით ერთი კვირა დავტოვე და გაყინეს საქართველოს მარიამ რა კონკურსია ეს სიმართლე რო გითხრათ მე პირველად გავიდი ამ კონკურსის შესახებ და რო ვიცი რომ ძალიან პრესტიჟულია მაგრამ უფრო დეტალურად რო გითხრათ რა კონკურსთან გვაქვს საქმე ეს არის მსოფლიოდანის კონკურსი, არის სილამაზე მის მსოფლიო, რომელიც სტარტდება ხალხმა და ეს არის ტოპ მოდელებს შორის მის მსოფლიო. აჰა. დიახ, 32 წელი. ანუ პროფესიონალებს შორის ჩემპიონატია რო გადავთარგმნოთ. კი ბატონო. დიახ. 32 წელია ტარდება ეს კონკურსი ოფიციალურად და წელს მოხდა ისე რომ მომიწე მე ჩასვლა. 90 ქვეყანაში გავედი პირველ ადგილზე ძალიან მოულოდნელი მართალია ჩემთვის მინდა გითხრათ ეს იყო სიმართლე იმიტომ რომ ძალიან მაგარი გოგოები იყვნენ სხვა ქვეყნის წარმომადგენლებიც რა თქმა უნდა და აქედან ჩავედი როგორ ჩატარდა კონკურსი საქართველოსშიც რადგან წარედგინათ კონკურსზე რადგან წარედგინათ აქედან ერთ-ერთი წარმომადგენელი საქართველოსი და კატრინის დამფუძნებელმა ეკატერინამ გალობლიშვილმა მომიწია ესე რა ვთქვათ კასტინგში და გამარჩია მე რომლის შემდეგ უკვე წავედით ორივე ერთად დუბაიში ჩატარდა 10-ში ექსპოზიციაზე ვიყავით დუბაის იქ იყო ფეშენ შოუ და ამის შემდეგ მეორე დღეს იყო ეს ცერემონია დაჯილდოვება და შემდეგ გამოამჟღავნეს გამარჯვებულები აი როგორ ფიქრობთ აი დღე ამ გადასახედიდან აი რამ განაპირობა წარმატება ასე ვთქვათ ანუ რა გააკეთიან რამ გამოგარჩია იმ დანარჩენი 90-დან. გასაგებია. იმის გარდა რომ 12 წელი ამ სფეროში ვარ და გამოცდილება ძალიან დიდი მაქვს, ეს ძალიან მნიშვნელოვანია ამ კუთხით. იყო ძალიან მკაცრად პარამეტრები სამოდელო სფეროს, რა ვინაიდან ტოპ მოდელებს შორის იყო კონკურსი და ძალიან მკაცრად იყო განსაზღვრული წონას Catwalk-ი იგივე პოდიუმზე ძალიან ბევრ რაღაცას ანიჭებდნენ უპირატესობას იქ როგორი კომუნიკაციის მატარებელი იყავი რამდენად პოზიტიური იყავი და ასე შემდეგ და ასევე არ მიყვარდა არსად დაგვიანება კონკრეტულ დროს ვიყავი 10 წუთით ადრე მაინც მისული რომ ესეც ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორია რამდენად პასუხისგებლობით ეკიდები ამ საკითხს კი ბატონო ჩამონათვალი რომ ნახეთ რითი ხარ დაკავებული ხო ცოტა დაუჯერებელი ამბავია მოცეკვავე მწვრთნელი რეანიმატოლოგი რეაბილიტოლოგი ბოქსინგი MMA რაღაცა ჭიდაობა რომელი დავიწყეთ ახლა მოდი ზან ფოტოც ნახეთ ხო იქ საწვრთნელი პროცესის ამსახველი გავიგეთ რომ კიტბოქსინგით იყავი დაკავებული MMA-ის მიმართულებით და ვინც ერკვევით და ვინც არ ერკვევით იმას MMA არის ბრძოლა წესების გარეშე ოქტაგონზე სერიოზული ტრავმებით აი რატო დაინტერესდი პირველ რიგში საინტერესოა ამ მიმართულებით და ხელს არ უშლის სამოდელო საქმიანობა და MMA ერთმანეთს ჩემი ყველა სფერო ერთმანეთს იდეაში ხელს უშლის. აჰა. ხო, იმიტომ რომ არ განსხვავებულია ყველა სფერო ერთმანეთისგან. ხუბი და მე დახვეწილი პოდიუმზე სიამოვნე. ანუ როგორც ჯერ მოგხიბლავს და მე იმისთან ასქცევს. და მე გიმკურნალე. და მე გიმკურნალე. მე რეაქციაში დაგაწვის ბატონო. ანუ აი ყველაფერი რაღაცნაირი საინტერესო ჯაჭვი შეიკრა. ხო, ან ყველა სფერო მიყვარს ჩემი და არ მინდა რომ რომელიმეს ესე თავი დავანებო ან შევწყვიტო, იმიტომ რომ ძალიან მიყვარს და თან ვათავსებ ერთმანეთში და რატომაც არა. მაგრამ დრო არასდროს არ მოქვს ამის გამო თავისუფალი. მაგრამ ეგრევე. ბავშთა რეაბილიტოლოგიო. კი, ვარ სერტიფიცირებული რეაბილიტოლოგი ბავშთა და ასევე ეკთანი ვარ რეანიმაციაში და სპორტთან დაკავშირებით მეც მივიღე ტრავმა. ჩვენ ვერ შევამჩნიეთ. ხო. ეხა უკვე აღარ მეტყობა გავდიორ ფიზიოთერაპიას და ვარჯიშის დროს მოხდა ეს? დიახ, მამაკაცთან სპარინგის დროს იდაყვი ჩამერტყა მესამე რაუნდზე და ცოტა ტრავმა მქონდა, ეხა გამიერებო. იმანაც არ დაუწყო ეთყობა და უცნაურია, კი ბატონო. მოდი შეფასებით შემოვიფარგლოთ. ხო კარგად ხარ? ძალიან, ძალიან კარგად ვარ. ეკნათ მუშაობა სად მუშაობდა რა საკეთებ? მუშაობ კერძო კლინიკაში. Ძალიან პატარა საყვარელი პაციენტები მყავს, რომელსაც შვილები თვითონ ეს რეაბილიტოლოგად და არა რეანიმაციას გულისხმობ. ეს არის ექნის პოზიცია რეანიმაციაში. რეანიმაციაში არის ექნის პოზიცია, ხო? სერტიფიცირებით რეაბილიტოლოგად ჯერ არ დავკავებულვარ, სიმართლე გითხრათ, უბრალოდ მაქვს ეს განათლება და იმდენად თავიდან სტრესი იყო, ხა რა თქმა უნდა, ცუდად ყოფავშს რომ უყურებ, მაგრამ ისე შემიყვარდნენ ყოველ საღამოს ხაპრებს უკითხავ, როგორც ჩემი შვილი, ისე ვექცევი და უკვე ისე მცნობენ, რომ შევდივარ ჩემს ხმაზე, უკვე იღიმიან ხოლმე, შეუძლიათ თუ არა გამო. ამ კონკურსმა რა მოგცათ? Აი მარტო გასაგებია, რომ საქართველოს წარმომადგენელი ხარ, მაგრამ გავიდა, ხო? ამ 90 ქვეყანაში გაიგეს, რომ ქართველმა მოიგო, ხო, ბუნებრივია. არის თუ არა ახალი კონტაქტები, ან სამსახურში რაღაცები, რაღაცა იცვლება თუ არა, ურთიერთობები იცვლება თუ არა, ადამიანების დამოკიდებულება თქვენს მიმართ. აი რა გახდა ყველაზე შესამჩნევი მას შემდეგ, რაც აი ეს გვირგვინი დაგადგეს თავზე და რაღაც სტატუსი ახალი მოგენიჭა. გარდა იმისა, რომ სოციალებში ატყდა ბუმი ამბის ძალიან დიდი გამოცდილება იყო ჩემთვის. კიდევ ერთი, იმიტომ რომ მანამდეც ვიყავი ერთ-ერთ კონკურსზე Miss Europa-ზე, სადაც იქედანაც ჩამოვიტანე გვირგვინი, ავიღე ტიტული Miss Eyewear და ამის შემდეგ ეს გამოცდილება უფრო მეტად ძალიან დავაფასე, იმიტომ რომ 90 ქვეყანა არ არის ცოტა ასპარეზზე გასვლა. Ეგ კონტრაქტებზე მოვაწერე ხელი გამარჯვების შემდეგ მივფრინავ ახლა მალე დუბაიში გავალა დუბაის ფეშენ ვიქებზე იქ იქნება კიდევ სააგენტოები რომელთანაც ისევ გავაფორმებ ხელშეკრულებას და ვიწყე მოკლედ კარიერაში ისევ წინ და წინ ანუ ერთგვარი ნაბიჯი იყო ეს ამ კონკურსში გამარჯვება სხვა სერიოზული შემოთავაზებებისთვის შემოთავაზებები სხვადასხვა ბრენდებთან და ასე აი ეხლა მაინტერესებს ფსიქოლოგიაში რა იცვლება ხოლმე ასე დროს რომ აი გამარჯვებულ 90 ადამიანს შორის რო უცებ შენ გამოგაცხადებენ რა იცვლება აი დღეს მაგალითად რომელი კომპლიმენტი უფრო გირჩევნია გითხრან რა ლამაზი ხარ რა კარგი ექიმია, რა კარგად ჩხუბობ, რა მაგრამ ჩხუბობ. აი, რომელი კომპლიმენტია უფრო საინტერესო? ჩემთვის ყველა კომპლიმენტი ძალიან საინტერესო და მისაღებია მართლა. ისე მიხარია ყველა კომპლიმენტი. ამიტომ ეს ვერ გამოვარჩევ სიმართლე რომ გითხრა. ამ ნების ვერ შეიძლება უთხრა. მოიგო მარიამის გული, რა მაგრა ჩხუბობ, ხო, რა მაგარი რეაბილიტოლოგი ხარ, რა მაგარი ექთანი ხარ და რა ლამაზად გამოიყურები და რა ლამაზად რომ გამოიყურება, ეს ხო ისედაც გასაგებია და ჩანს. მაგრამ ამის მიღმა არის ის პროფესიის ძალიან ისეთი გავრცელებული стереოტიპი იყო მოდელებთან მიმართებაში, ისევე როგორც სპორტსმენებთან მიმართებაში, რომ აი თავიანთი საქმიანობის მიღმა დიდი ვერაფერი ნუგეში მაგრამ ნუ ფაქტია თუნდაც შენია მოღვაწეობა და ბევრ ამაზე ვისაუბრეთ რომ ეს ესე არ არის. თავარი არ დაიზარა და მომდამებული. ხო, აი ტენდენცია როგორი არის? არის თუ არა მოდელებში, იგივე შენ მეგობრებში ისეთი დამოკიდებულება რომ თავარი არის რომ იყო რეალიზებული ყველა სფეროში და მარტო მოდელობა არ არის მნიშვნელოვანი. სხვათა შორის ჩემს ირგვლივ ახლა იქაც მყოფი გოგოებიც იყვნენ სხვადასხვა სფეროებით დაკავებული და მიხარია ყოველთვის ეს ფაქტი რომ ამ стереოტიპთან ბრძოლა მიმდინარეობს ძალიან კარგად და ჯანსაღად და გასაგებად რომ მხოლოდ ეს არ არის ჩვენი სფერო ამიტომ მარტო გოგოების გადაღება მარტო სხეული არ არის და არის ინტელექტუალური ნაწილი მართალია დიდი დროს მოიცავს ეს სფერო თუმცა შეიძლება ისე გადაანაწილო და შეათავსარო სხვა სფეროებითაც დაკავებული ვინ იყო მაგალითად კონკურენტვის თვლითან ვინ იყო თქვენი ფავორიტი ქვეყანა კონკურენტად არ აღვიქვი, რა თქმა უნდა, არავინ, იმიტომ რომ ყველასთან ძალიან მეგობრული ურთიერთობა დავიჭირე, თავიდან და დღემდე მაქვს ურთიერთობა და გაგრძელდება ასევე. ჩემთვის ძალიან, ანუ რამოდენიმე იყო ეგეთი, სიბერია მომეწონა განსაკუთრებით. თუმცა არც ტოპ 5-ში გასულა და არც სხვა. რა ეტაპები იყო აი კონკურსზე? რას მოიცავდა? ანუ აი რას ეტაპობრივად დღის მანძილზე? თავიდან იყო მოსამზადებელი პერიოდი ჯერ გაცნობითი სახის, შემდეგ იყო კასტინგი სააგენტოს დირექტორებთან, სხვადასხვა სააგენტოს დირექტორებთან, შემდეგ იყო უკვე რეპეტიციები. დუბაი ექსპოზიციაზე წავედით 20-ზე და დილის 6-ზე რომ დავიწყებდით რეპეტიციას, გამთენი ის 6-ზე ვამთავრებდით და ეს იყო სრული კატასტროფა, იმდენად ვიღლებოდით, რომ ენერგია გამოცდილები ვიღვიძებდით დილით უკვე 7-ზე, მეორე დღეს ვიწყებდით 1 საათი გვქონდა ფიზიკურად დასვენების და ძილის. ძალიან გადატვირთული გრაფიკი იყო, მოკლედ atshichat oridan atamde მიმდინარეობდა ეს პროცესი უკვე atshichatarda show Dubai expo-ზე და 11-ში იყო უკვე ეს ყველა. Აი მომავალ წელს რომ საქართველოსდან წავა მონაწილე ამ კონკურსზე რას ურჩევდით? ჩატარდება კასტინგი რომელსაც ჩატარებს ეკამ გალობლიშვილი და ჟიურის წევრში მეც ვიჯდები და ვურჩევ რომ დაუღალავად იშრომოს და აუცილებლად დაუფასებენ. Რამე აი ხასიათი მნიშვნელოვანია ასე დროს აი რათვისებები წარმოაჩინოს გარდა იმისა რომ მონაწილე ავტომატურად თავისთავად ლამაზი უნდა იყოს მაგრამ აი რათვისებებს უნდა გაუსვას ხაზი აი რამე არის მოძრაობებია და უშოთ ან ინტელექტუალური ნაწილი გამოაჩინოს უფრო თუ აი რა თუ წარმოადგენს რომელიმე სახის ტალანტს აუცილებლად უნდა წარადგინოს, იმიტომ რომ მე წარვადგინე ქართული ცეკვა, რომელსაც დამეხმაროს უხშილობის ქორეოგრაფი და ძალიან დიდი შთაბეჭდილება მოახდინა ამან ემოციები. Იცი რა გავაკეთეთ? საქართველოს ყველა კუთხიდან ავიღეთ რამოდენიმე ილეთები და გავაკეთეთ ეს მიქსი და იყო რაღაცა ძალიან სასწაული ლამაზი, ძალიან. Ამას გავუსვას ხაზი, მეგობრული უნდა იყოს, ძალიან კონტაქტური უნდა იყოს, კომუნიკაბელური, პოზიტიური და სერიოზულად უნდა მოეკიდოს ამ საკითხს მოკლედ. Კარგი იქნებოდა ჩვენ რამე მუსიკა მოგვემზადებინა წინასწარ ან სარეჟისოროში რამე მუსიკა რომ გვანახებდა რა ქნა რა გაიარა და გამოიარა ასეთი რომ გადარია 90 ქვეყანა იცი რა მუსიკა არა მაგრამ თუ გინდა ომარზარიძე ვაცემინოთ ეს შემიძლია და სანახაობა სტუდიაში თან ამ ფორმატში რომ უყავს ომარზარიძეს თორემ მზად არის კი როთხო ეხა წემს ჯოვარი ძივდოისტი იყო ახლა ესეც არ არის ხო ამიტომ ავარჩიე რომ წინადობა გაუწიოს არა ომარის გალაფოისი არა ხო და აი სანახაობა იქნება თქო მაგას მოდი ვიკითხავ რამე მუსიკა თუ გვაქვს ჩვენი გოგონა მზად არის გამოიაროს კი ბატონო კარგი მოკლედ ყველაფერი გავარკვიეთ პრინციპში მუსიკაზე რა გითხეს არა გვაქო მუსიკა ოკი გვაქო მაგრამ შეიძლება მოუმზადებელი იყოს ადამიანს და უყევ ყველაფერს მომზადება ჭირდება ანუ ისე ომარის თემა მოგიწევს მაგრამ სარეჟისორო ზეგმერსია მოეწონა მართლა მოვალის კარგი არა წასვლა არ არის საჭირო ომა და მშვენივრად აყვა იუმორშიც დიდი მადლობა კი ბატონო ძალიან დიდი მადლობა წარმატებების დიდი მადლობა რომ მოხვედით ჩვენთან სტუმრად ძალიან ვიხალისეთ ძალიან გაგვახალისეთ გაგვალამაზეთ ხო მარიამ მანაგაძე სახელი დაგვარი უნდა დავიმახსოვ მანგოს ეძახიან სხვადასხვაის მე ესეც გავიგე ვაუ დიახ ამიტომ ხო თუ სპორტი თუ ცეკვა თუ ბავშვთან მოგლეთ წარმატებებს გისურვებთ უღრმესი მადლობა წარმატებები თქვენს სფეროში დიდი მადლობა დროებით